მოგესალმებით დიდბაშო მეგობრებო. გამარჯობა. ბაჩოს მოვლენებამდე რამდენი დაგვრჩა? Сам шабац უკვე აქ იქნება. Ано ხვალ არ იქნება და ორ შაბათს, ხო? ვაუ, ისედაც არ გვაქვს გადაცემა პარასკევია. ორ შაბათს გამოტოვოს. ერთ გამოტოვოს კიდე და всё ეგ არის. არის ამერიკაში, მეგობრებო, ჩვენ სტრატეგიულ პარტნიორთან. ჩინეთიც არის ჩვენ სტრატეგიული პარტნიორი, მაგრამ ამჟამად არის ამერიკაში და რატო არის? იმიტომ რომ ქართული კინოს პრომოუშენს ეწევა. Oscaris da jildoebas. Akve paralelurat mimdinareobs Sakartvelos Shotlandiis tamashe win chven gqurebs gansakutrebuli matloba kide da Sakartvelo igebs Kvaratskhelias kolis meshveobit da usurot bichebs gamarjveba da minimum am shedegis dajera. Shegakhsamt ro is Shotlandielebi arian romozat chven tkvit ro kiltitsi aruli artekhavs ari vaskatsuri da vits magal dasit ari goimi. Moklet, ყველაფერი ვილაპარაკეთ, ეხლა გავუშვათ კაბუს და ნანუკა ჟორჟოლიანის დიალოგი ზელენსკიზე. ზელენსკიზე განცხადება. ზელენსკიზე განცხადება რომ გავაკეთე ნუგაპრაზე, იმიტომ რომ ზელენსკიზე ეხაც გავაკეთე მამაცობა. არ არის ქურდული. ბაღური ქართულია რა, იმიტომ რომ ქართული ზიდგა. ჩე სტოპ რა. ქურდული აშვეში. რა ვიცი, ნანუკა ჟორჟოლიანი თელი თავის ხორება იყო ერთ-ერთი ცნობილი ბოზის. რატო გეცინე? აი რა რა. ერთ-ერთი ცნობილი ნაბოზარის ბოტიში. აბა, რა დაუძახო იმას? Keep going. ერთ-ერთი ცნობილი ბოზის და ნაბოზარის კოდუას ცოლი. არა, არა, ერთი წუთით რა. არა, ბიჭო, აქ რაღაცა რამსები ირევა რა. კურდუს თხოვს კაბუს ვინთან? ბოტიში, მაგრამ უნდა დავარქვა თავის სახელი. ცნობილი ვინ თქვი იმისი? მეუღლე რომელმაც უბრალოდ რაღაცა დურაკულის არისთვის დააჭერინა სვანი ბიჭები ბოზურად. კაი, ცემე, შენ სულ დაურეკეს ღამე, გადი და ცემე. წამასატო უგდებ. ბოზი ხარ და იმიტო. ხო და მოდი რა, გავაიასნოთ ვინ ვინ არის რა. არა ვარ მართალი? წადი და მიჩივლე. შენ აკია, შენ კი არ გიყვნი. არა ვარ მართალი? კი. Rasca, ra kurduli. Ce raiți kurduli? O tkvenma modgmam raiți kurduli, raiți katsuri, adamianuri da humanuri. Humanuri. Rasca, ca gețin. Kai gavoxți ganva. Ar, tavidan da. Ar, ko. 20% ani ar da publikuje. Ki, ki. Ara, martla egreo. Ara, erti tsutit, ra, ekha. Modi, modi gavoxți. Kurduli damiqo vin laparak. Modi gavoxți. Gavoxit. Zelenskiyze ganskhovebas gavakete nugapraze, imeton ro Zelenskiyze ekhats gavakete mamatsobia. Ara, stop, gachvet kide etkha. Zelenskiyze ego kurdulia, o. Politikaze ekitkheba, ego kurdulia, o. Вообще азия არის. ყატუბო ძალიან კარგი ქვეყანაა და ბევრი გუნდი მოდის იქიდან და кай ბიჭი მოდი და იქ ვერასწავლეს ვერაფერი აგოგოს. Პოლიტიკაზე საკუთრივ დავამთავრებინოთ რა. არა ბიჭო, აი ვიცი რომ რაბიდნა რა. კაბუ კაბუს პასუხი მაინტერესებს. კიდე ერთხელ. ხო, აღარ გავაჩერებ. ზელენსკიზე განცხადება. ზელენსკიზე განცხადება რომ გავაკეთე ნუგაპრაზე, იმიტომ რომ ზელენსკიზე ეხაც გავაკეთე მამაცობა. არ არის ქურდული. ბაღური ქართულია რა, იმიტომ რომ ქართული დროშის ძიძგა და დაგვცინოთ და 8 ძალი და გონი კონდა 2008-ში. 2008-ში તો ანუ ეს შენ ეცე ტერას ტიპი. რომელიც შემსრულებელი ხარ როლის? შენ ხო რა როშუშია? ეს იყო კავაენში და ჭეწერის. არა, მაშინ მე გავალ მაგათ რომ დაპომპეს. არა, სკეჩი იყო რაზე, მასლა იყო. კი. სკეჩი. აი რა აბა. არა, არა. ეს ხო არისო მისი პოლიტიკური ჩვეულები. ეს ხო იყო სკეჩი. ჩვეულები დაცინო აი. კავაენი სკეჩზე მალაპარაკე. ჩვეულები დაცინო. მაი, არა, ნუ აი ხარ. არის. ბიჭო, არა. ხო, შე გავაჩერე. კავაენის სკეჩი დაცინო. რას ნიშნავს? აუ იქ როლს ასრულებდა და ეხა სხვა როლია? არა, მანდ უფრო პრობლემური ბიჭო. ესეც უთხარ ხალხს გაზია ლაპარაკი, ზელენსკი გამოდიოდა ქართული დროშით, გადასახიერებდა საქართველოს, ნიშნულობა არა გვის. ნუ კაი, ამ პრეზიდენტს რა, სააკაშვილს. ომის შემდეგ. ჩავიჯვიო იძახა. როგორ პიდაპირ მნიშვნელობით იძახა? ამას რუსებთან ჩავიჯვიო. ომის შემდეგ. ხო, და ეს შეურაცხყოფელი იყო ჩვენთვის. ხო და ნახე რა არის, აქ ძალიან მნიშვნელოვანი და საინტერესო. ბიჭო, შეიძლება კაბუს ამ შემთხვევაში არ ეთანხმებოდე ან არ ეთანხმებოდე, მაგას მნიშვნელობა არ აქვს. პროსტა ზელენსკის კრიტიკა როდის გახდა, ან ზელენსკიზე რამის თქმა,
რაღაც საკრალური მნიშვნელობის და როდის აიგდა როდის არის როდის გახდა ტაბუდადებული თემა ზელენსკი არა მე მაინც იმ სუბკულტურას საკრალიზაცია როდის მოხდა შეიძლება სუბკულტურას დაუბრუნდე დაუბრუნდი ბაზარია აბუს სადმოეთხოვება ქურდული ხა ვინ თხოვს და რაზე თხოვს ესო ქურდულიაო არა ვერ გავ შეიძლება საქცილი არ არის ქურდული რა გარჩევებია საერთოდ შენ ვაფშე კაბუ რატო არ უკვე ხა მე მაგ პრეტენზია სტრეჩლი Cabu, ratu a rutcat. Ce nu avșe? Acum nu se vede la baracă mi-a. Ara, bicho, ratu a rutcat. Vigatsam. Ara, nu ai. Ara, ara. Bicho, ici da, are. Hananu ca George Olian, din țari, da. Plintus că motru are. Mi se. Tu e nie guici, te gati dihane. Da, e se din umar tab de namco care a suicit mara. Raș, ra pretenzia ca o cale. Anu, cabu are ganabi. Da, ara cu dulis acțiuni ce ai din azi, zelesc izer ragațat. Cua. Cabu are. Verca, vine. Verca. Nici neuli subculturi spate vii se mașină. Cum ar fi artisticați? Are. Nanu ca să. Ipa paniați în ziua de care. Nanu ca să cadmo să hedan. Da, și să bami să duc hraro, șeni ragața a idole bihoi. Șeni să acțiuni. Nu, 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 მე მაგალითად ახალგაზრდა ადამიანი ვარ, ბევრი პოლიტიკური შეცდომა მაქვს დაშვებული 2012-დან ქართული ოცნების ოპოზიციაში ვარ. რაც ხელისუფლებაში მოვიდნენ, მას შემდეგ ვარ რუსული პარტიის ოპოზიციაში, თუ არასამთავრობო ორგანიზაციიდან, თუ პოლიტიკური პარტიიდან, თუ საკრებულოდან, მე ძალიან ბევრი შეცდომა შეიძლება დამიშვიო. თუმცა, როცა ვლაპარაკობთ დიდ პოლიტიკურ ჯგუფებზე, გამოცდილ პოლიტიკოსებზე, მათ კარგად უნდა ესმოდეთ, რომ ახლა მთავარი სამიზნე არის ბიძინა ივანი. აი მიზეთ Habeșul s-a dat mișio. Vitehot Cias, Leo Habeșul s-a dat. Sorry, sacțiile, sorry, ce s-a dat. Bicio, Tawida nu e zan controversul, da, sa cam atoraga se sa os. Mi-a halgaz, da, da, mi-a nu are. Da, mi-a nu are. Rambi în lisa. Așa, cum ar fi să ne vadă, mi-a nu are. Are pite cantropi. Nu e ca homo sapiens. Uza clameti sari, ahalgaz, da, arari. Arca halgaz, da, arca da, mi-a nu are. Sana. Homo sapiens კაჩდებოდა, homo erectus იყო, გიცვალე, ნიენდერტალელები იყო. წელში მოხრილი უნდა იყოს, სწორად. პიტეკანტრობები იყო. კი. ხო და აი ავსტრალოპითეკები. ავსტრალოპითეკები ძალიან სერიოზული. ზეზვა და მზია. კი ბატონო. და ასე რომ და ასე ხო, ბევრი ჩინეთში აღმოჩენილი ძვლები, ყმიზლებით დადგენილი ადამიანები შეიძლება ეთქვა რომ მე ვარ ახალგაზრდა ბიოლოგიური ორგანიზმი. ეს სწორი იქნებოდა. კი, ეს სწორი იქნებოდა და მე ახალგაზრდა ადამიანი ვარ, უკვე გადაწყვეტილი ხარ. შე ბაიმუნო, რევან ხარბეშო, ადამიანს უწოდებს საკუთარ ბატონო. თქვი რომ მე ვარ ახალგაზრდა ბიოლოგიური ორგანიზმი. არა, ბიოორგანიზმი არა, ახალგაზრდა ორგანიზმი. ოკეი, 38 წლის ასაკში, აღარ ახარ ახალგაზრდა ორგანიზმი. Ho, atas barier gadalakhuli. Radgan vtkit ro adamiani ar ari, ek adamiani magrashe 38. Es organizmi boksaus. Da gonia ro amit dro midis ukan da akhalgazdavdeba. Bicho, me mgonia ro tu egria ro ragatsa rogor. Cirkurotsav ragatsa ai panoptikumshi vart, ai ro ukureb ai Danuka Georgioliani esa ragats Freak show, ragața, circulat sau ragața. Ara, imi trebuie martva, ai eseti opoziția. Ho, nu. Zedmet ad muma dunebeli, am ich tim trebuie. Ese ki, nu ai ce armoi de cine. Seriozul ad ke kitrebe, vot adamiani, ai mizgone baš ceam, hai de vinț habe și ulsa în dopsko e ranas. Ho, nu, hozan, ișuat ad moi zebne, mai get tipi. Შენც არ მოიდგინე ოპოზიცია შეიძლება საკეთებენ და ესენი რომ თავრობაში ამათ რო რამე ჩააბარო, აი ჯარი, ეკონომიკა, ფინანსები, ჯანდაცვა, ადამიანების სიცოცხლე, პატარა ბავშვების განათლება, ნუ რას უზამენ ხო ხტები? პატარა ბავშვების არა, ადამიანების განათლება, ორგანიზმების, ადამიანებისაც არა. ძაღლების და ჯანდაცვა. ნუ ჩააბარო ამას, ყველა ძაღლი მოხდება. კაი, ბაჩოდოლი დევისის მაგაცია? აქ არ არის და თქვა ბაჩოსი, მეთქი მელია სიტყვა. ხო, ბაჩოსი. აქვს ხო გარკვეული სენტიმენტი? არა, არა, ნუ ბიჭო, ბაჩოდოლიძე ხა ჩვენ რა გრადაციას გავაკეთეთ?
Nanukas da khabe ishulis mere nu Homo sapiens ari anu Afrikida ro daizlin da arabetchi gadavidan is Homo sapiensebi ari neandertalebi neandertalebi daje mosvejo tipi ari kai gaushut ჩემთვის ახლა პოლიტიკური კომიკურობა იმას რასაც მე თვას ვადევნებ ამ რაღაცა მუქარის ტონს თითის ქნევას ასე შემდეგ ასე შემდეგ. Ну არ არის ეს სერიოზული საერთოდ არ არის ეს სერიოზული და ძალიან ცუდი საყურებელია ეს ყველაფერი. Არ უნდა დაგერქვას პარტიის გამხლეჩი სახელი. Არავის არ ეშინია მუქარების. Ჯობია ხელი მოაწეროს იმ მანიფესტს, რომელსაც უკვე 35000-მა ადამიანმა მოაწერა ხელი. ხელი მოაწერა ერთობა. ვიზია ბაზარი ბოდიში ვერ შევედით თემაში. რაზე უნდა მოაწეროს? Ხო და 35000-მა რაზე მოაწერა ხელი? მიშამ რო უთხრა გაერთიანდით და ამათმა რაღაც დაწერეს და იმაზე 35000-მა მოაწერა. აი ეს სტრაფად ეგრევე 35000-მა მოაწერა. Ase, ორ დღეში 35000 გააკეთეს. Anu, ეს ერთ შეკითხვა მაქვს, მელიას აგდებენ პარტიიდან თუ ვერ აგდებენ? Აი რა, როგორ შეიძლება ისე ვიცი მე. Ძალიან კომიკურია უკვე რა. 7 ნოემბერს ხომ უნდა ქონოდა რაღაც ბრიფინგი მელიას თუ რაღაც. 7 ნოემბერს, საიდანაც? 23 ნოემბერს, 9 ნოემბერს თუ რა. ხო, 7 ნოემბერს. Თუ ოქტომბერს, ვაფშე ამერია. რაღაც მოკლედ უნდა ქონოდა, სადაც ყველა ელოდებოდა, რომ მელია დატოვებდა ნაციონალურ მოძრაობას. გამაგდა. დააკენსელა მე რა ეგივენთი მე მგონი. ხო და არა, როდემ ბიჭო, პარტია არის. ვაშაძე, მიშაძე. მეგობრებო, ნაცებო, მელია. ნაცმოძრაობა არის კეზერას მარწუხების, ფინანსური მარწუხების ქვეშ. Кезерас აქ რა თქვა მე რომ თუ არ იქნება ჩემერს მაყუც არ მოხსენდა დავწერდი და ანალიზით დაკავდით რის გამოც პოსტი მელიას ხანდამჭერი პოსტი აიღო იმან სააკაშვილმა ბელადმა ოღონდ სლაბმა ბელადმა რომელსაც ფული დახარჯა უკვდებიო იმაში და არ გაუმართა 2 მილიონი მეტი ახო შეეძლოს არ დაეხარჯა აზრე ხარ ბიჭო 2 მილიონზე მეტი დახარჯა იმაში რომ სასტავს გაებაზრებინა რომ მიშა კვდება და სტრასბურგმა შენი დედაც ვატირე უთხრა და იმ ექიმებმა ვინც დაიქირავეს ხო იმათმაც ვერ თქვეს ბოლომდე რომ კვდება ხო თქვეს რომ აი თვად კარგად ვერ არისო და მაგას მიშას მიშაზე ყოველთვის იტყვიან მე კარგად გადავიხდი და რეალურად ჩავიტარე გამოკვლევებს და ვიტყვია რომ არ არის კარგად ჩალო ვინ არის კარგად ამ სიტუაციაში კარგი გიორგი ვაშაძე მიშაზე ჩვენ ამ საკითხებს ვჯერობთ ასე რომ დრო გვაქვს და როცა დავასახელებ და რასაც ვიზავთ ამას გაიგებთ რაც შეეხება მიხეილ სააკაშვილს გასროლილი თქვესავით ეშინია მიხეილ სააკაშვილის პირდაპირ გეუბნებით ბიძინა ივანიშვილსა ქართულ ოცნებას ეს არის ფაქტი ამიტომაც არის ის საპატიმრო დაწესებულებაში დღეს, ამიტომაც მას არ აძლევენ საქართველოს მოქალაქეობას, ამიტომაც მას აქვს შეზღუდული ყველა აქტიური მონაწილეობა პოლიტიკურ პროცესში საქართველოს. ეს არის კაცი, რომელიც სასაცილოც აღარ არის. მე სულ ეს უნდა შევახსენოთ მაყურებელს. ცხონებული რეზო ამაშუკელი, რომელიც იყო ვირტუოზი, ესე იგი, მეტაფორების, შეარქვა ამას ეკოლოგიურ კატასტროფაში მოყოლილი ფრინველი და რამდენი შევხედავ სულ ეგ მახსენდება. ეს რო ჩამოთვალო პროსა, კაც რომელსაც მოუგო უგბონ უჯუმ არჩევნებში, კაცმა რომელმაც თავის თავს ვიდეოზე დაუწერა თავისივე აკაუნთით, ოღონდ ფეიკ აკაუნთით ბატონო გიორგი ვარგეთილში მობრძანდითო. თვითონ დაწერა, ხო? თვითონ დაწერა. ესეთ კომიკურ ფიგურას, ესეთ კომიკურ პოლიტიკოსს ვაფშე რაზე უნდა ქონდეს პრეტენზია და მეორეც ერთი რაღაცებს ბჟუტურებს. ანუ სერიოზულად არც უნდა დააკომენტარო ეს. ხო, ნუ ხაბეიშულზე, ბიჭო, ხაბეიშულზე ეს უფრო ტიპია, უფრო ფსკერია, უფრო ოდიოზულია. მეგონი ამაში, ამასობაში მოგოწოდეს იმ პორო შეაგდო კიდევ ერთი გოლი კონკვარამ. მართლა? კიდე 2-1-ია. 2-1 თუ 2-0? არა, 2-1-იო, ეგრე მითხრეს, რა ვიცი, 2-1-ია. 2-1-ია, მეგობრებო. ვა. კიბატონ. ესე იგი, ვაშაძე იქით იყოს. ვაშაძე გავიარეთ. Da, Taco Charpiani, ai, Taco Charpiani, așa cu atât rusi. Gamu tot sclebuva. Nica Meliaze. Omi gamu cu tchada. Rom procesi ca cerebulico. Da zirulico. Escahtat Nicanor Melia. Is aris. An araceveul brot suleli. An tavale bișem sulebeli. Mesame varianti arasebos.
arasteros. Ერთი უბედურება პოლიტიკაში, მეორეც რომელიც უნდა ამოიჭერს. რაში გამოიხატებოდა? უკვე ხარ აღარ არის. ხო და ორივე ერთად რატო არ არსებობს, რომ იყოს არაჩვეულებრივი ცულელი და თამბახო და დავალების შემსრულებელი, როგორც არის ქალბატონი თაკო. Ara, ai me biciu, ai am gadat să mă șeze girați, dau izgat, marto forma zeva că te pacțe, nu ca ai pirul și nars și șeve, dar nu ca asta. Ho, anu, rasa sa ți-l o tva paracop să escali. Escalba tot. Debilia, anu mogalate, da. Ori e ta debili mogalate, ori cosar și el, ba. Rogulți are calba tot în taco. Te e grețare. E taco vinare, taco ciarbianu. Piciu, ori ați cu aici. Ძან ისეთი გამოჩენილი პოლიტიკოსია. Ძლიერი. მოგვაწე. Ძლიერი. ხო და აი რამდენ მალაკს გადავა სიაში რომ ჩაეწეროს, მიშამ რომ ჩაწეროს სიაში, რამდენ კულბიტს გააკეთებს და სალტოს. აი იმას იტყვის, რომ ციხეებში რომ პალოები თაობადიურებენო, ეგ მოვიტყუეო. მაგითქვა უკვე. A, șen? Ce mă zic? Ei, cu art, cu art. Rogura, răcăsă. Magra, mașin, șen, e guide, o argă ghișuie, da, arți gaxul, da. Verga ușa. Ai, e guide, bicio, martu, atcua, e hada, o aca ușire, e gtua. Da, e goz, atcua, ili, acum știu. Mere, sadă, ili, mere, șen, ca uite, hmebi, e hada, amă, xe, da. Magaze, da, ce ari, dihalki, sadi, hoda. Uzi, da, tica, ție, magaze, da, ce ari, ame, bazi, ari, uzi, da, kasre, bi, sac, meze. Da, dgmuli, au, da, șen, ca uite, hmebi. Kasre, bi, sac, meze, atica, ție, ari, da, ce ari. Atikați. Anu, daceriili, era cuela daceriili, cuela perze, cuela ari daceriili. Arar se rus. Nu cai. Badri Jafaridze, batoni Badri, o ține bazele asta. Scabia, chidevert că tavi cam uici în cartul ăsta, rogor smat cu aram, rogor scadam gdebma, dar am holot sacatul ăsta. O calache, zareme, țaitul și s-a zugat de mis. Am tot amazat, sau bărți, stau în dau nebot, da, unda Vipicor Dimaze, tu rogur gamovi, că nu, dar ce în perioadă maximal de pectura, ce s-a zis că doi bastan, ca ertia nebiste. Sunt ce s-a obrat, ca ertia nebiste. Pierul și ce s-a zis, ca ertia nebiste, ca ertia nebiste, dar atma un am proces și am dialogul și proces și ce s-a zis, ca ertia nebiste, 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 ca Ara, ara, ugațrava, didi bădă și... Guri, amixeni, rato, gada vagdet, cartuoli, halchi. Ara, saito șerțu s-a zgodă bă rato, gada vagdet. Statusul e mokțes, rames dau pe didar și vas rulet. Picio... Mași rato mokțes statusul. S-a samar lup, oficial urat. Tagli toba și... Amas, ho, ut hraro, tagli tihar. Tagli tihar, beber tagli tihar. Gada mgdepi. Gada mgdepi. Tagli tihar. Ai... Ara, on documentele buat, ra. Sacartolos, sacartolos, sahelit, camotani, canonier. Cana ce si cere lui sa tagli. Tagli. So. Ta beberi luari, ca sa vad. Han si suge cu pasport de la medic. Ibat. Ibat. Cu arguine se. Ara, vaše, es eha lelo e bimiko e bai, tmani sa zanga e tres ira ke kobahi se susmendi, ra. Zan magara la scoar. Am să aibă bitor, rogor, acum tu pretezi, iar o barieră zgadala. Da, scoa, ce e mai scump? Grigo, gegeli. Am vizer, am de Nu, era Grigo, va fi să mă urați rău, dar scoa. Cum le pida pe tu? Ce e cu le pida pe interpretația? Am vizer, am de zbeda. Ar, ce e roța politicului să aibă Grigo, gegeli, ca o să o sabă buadze, o da, să zicem, da, să zicem, da, rogor, gadala, ca o rogor, ca pretezi. Sa babuadze. Sa babuadze. Sa babuadze, ce era, e sari? Sa Babuadze, gauzi. Al sababu. Sakutar tas, moma ol arčevnebze, čoen, shevtavazeb, rogorc, solidur, prodasavlur, arčevans, solidur arčevans, im khalkhistvis, visats agarunda rusetis samsakhurshi saba, magali ba. Konkretulat, sakmeze, shedegze orientirebuli politikuri partia, iseti ari rogorc aris. Kai. Rtulia sa babuadzis komentirema. Ar da e tahmo, rtulia, piri. An da e tahmo, an ar da e tahmo. Ai, da e ha triada, same uri. Triada, cinuri. Ara, ara, triadul sistema. Arat minda same, ba ce ucna. Ara, aurat minda. Mamuka haza, hmerto, mamuka haza, romnic America și ea, tu ce am uit? Ai, e gagat. N-a hoțat dar mamuka haza,
Debit, sacmă o seriozulă, când va da fedat stabilură, de zara, era să uspat zda, e supra stabilură zda, e nișan cu ce ni, e zic, comunicația, am urcelă de uca midis, ce n-am isa șoliva arconda, sa se martlo izgamo, pandemii izgamo, ahlebi vitavit, ce s-o mai da ușuit, ce n-i nebit, cu el, e tetim tavari arhitectorii, Lelos Guliscop, ima im, în procese bisrom, ține să arcenot, ce n-i dava na hot, ce n-am urcelă, rom, e scheli supleba, una gauș. Anu, subculturile se trec armandane și anațări, romelic, poliția am dat-o, erterti subculturile se armandane, curce, unevaro, ako mevaro, prostul a trebuit să goim e uneva, curce, mevaro e sau, șus valiac, da, mevaro, da, da, je, și spurti, e git treba, hoda. Anu, ai, pokazala de romul, sunt cenic nevit, erterti, tavari arhitecturii, procese. Anu, ake, da, ce? Anu, ex-facioare, e pocaură video. Nu arhitector. E pocaură. Arhitector din Amurață. Da, ce? Ai, ho, ho, uhteba. S-a mai bun zis, am făcut o mare oră. Ho, sunt ca, se gerăm. Ho, așa e la. Am arjuba, m-am ucavar, hada. Da, ce? Da, ce? Bicu, ai, țalia, tulia, m-am uca, hada, a zis, naeri, goimis, țarmotgena. Meu, getu, e tramis. Imiștii sunt business, sunt politica și când acum e moi, unde e obiținea Ivanișului, da? Pot fi da, pergetul, da? Dar tu are, e gheti, armata e bună, obiținea Ivanișului. Nu, politica și pulis s-a cheteblat, da, nașoni pulis, ca să mă grebesc, chiar mă uit, da, că e ca nega de arcina. Vap și era interesat de politica. Ce a gheti, ta vizi o geahi, s-a aptuit cu ești. Da, ubrăut, ca de arcina, cu e ca nega. Ce în titol, ce în nega nu e, este cluz ca de arcina. Mez, da, șent, da, cu el, me, mă lasă mea dacă mehema. Es romodi se hes, melehi, sitel director, se havi, imași, banc și lui Ibareba, cabeze da, haxta, agaceareb da, bankeps, hoiți de Constantin Sambal. Ama raund, ama ra politica una gar, ama ra, ra gardam te hi pactori una ihos. Zero. A nacebis, nacebis magari gata unda ikos politika, și nacebis, ki, țalian... Razi, ala baraki, da, amito, amito, amito. Oda țalian, amate hemotro, da, ce? Bicho, arti are romosat sa ideologia argačne. Da, hoiți, ideologia romelic, cu elaz ideologia, sa bolo džam șara uz ideologia argamuț. Eseti steriluri, eseti meorem hriu, odiozuri, da, cota sa sa cilo, partia za nișuiatia, ara, i nacebi, ho, გამოკვეთილა ცაზის ღრები არიან, რომელზეც გამოკვეთილი ემოცია და სტერილური და სასაცილო როცა ხარ ერთად, ეგ არის უკვე აი ამ ტანდემში ძალიან ძალიან დამანგრეველი პოლიტიკა. პატა მანჯგალაძე გავა. პატა. პატა, პატა მანჯგალაძე. თუ პატა. ჩვენი ვარ ჯგუფი, რომელმაც დეპოლარიზებული ჩვენი ვარ ჯგუფის სახე. სამოქალაქო დაპირისპირების დასრულებისთვის სერიოზულ პასუხისმგებლობა ავიღეთ. და მოვაწერეთ შარმშელის დოკუმენტს ხერ. Sul, sul ar mihariem, mi-a mai zis la parag, sul ar sulze, ar sulze, da, momovali mereu ceva, sa la parag, oro, imedic, hoda, sa. Este ti uah, uah, lesi, da, ai zis, da, da, uah, lesi. Hoda, am, ies documente, mă cata, ai zis, da, real. Hom, megoro, modi, zeda, smi, ma, ara, marta, za, angaj. Ce nu ar jupi, romen, ma, te polarize, misti, samo, ca, ca, da, pe, pe, da, smi, misti, seriozul, ba, rapas, cu zgheba, ba, ies. Tu ai ies, ma, scuze, da, smi, da. Ara, nu am văzut, pata m-a Ai Aici ce cât ne va macro, va gzeda, sunt da conde si sini. Queda. Italia, tu ce ba. Gibe, guerdi, gibe, miro ceai la. Ise ti raga se mai si la barak. Anari, da. Ceați mulu baze. An si patevze, a gaba mohlo, tu la dreva. Uite ce simt. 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 Uite Pata. Gacere, stop cadre. Are Cairo Ceața. Tommy Hilfiger și Sari. On Tommy Jeans și Smarad. Victorii s-ar rapela de ațăria. Imenea Zeda. Rapela Zeda. Zahan s-a dat ziuari. Tota i Sari. Ai Americal, Redneck, Epsa. Beuri, beuri ce-a spus. Am Tommy Hilfiger, su ekneba. Rame eventi. Gacere, stip Epsu, na conde te-și ceață. Senas rău ucure, mă, hoiți. Da, mere rău mi-a, cu țac și da, o să dați țeli rău ațuia. Ho, ho, e grozia. Dați-i stăpără, dați-i să țara. Isi neaclia. Popcorn șoc. Beuri, gibebi, gare-i da, nu rău, panari, dar ala țebi rău, gata ți-i os.
Kai, eseti zedaruatsia, kats, kaushti kide ertkhl. Topkat. Hai, megobrebo, kartvelebo tbilisi. Bosh, zan saqvareli tipia, svadasqva, svadasqva khalakebis matskhorelobo. Adamias ro egeti zedaatsia. Kveda kho upro magari unda etsvas. Kra kvedaatsia kho saintereso. Bicho uechveli isekneba, kabura telefonis. Tqavis. Nokia ro imaze ra. Kho da smartphones idebs ik, ta aretqeva. Ogun kamarze ak. Ara smartphones kabura. Tsavite da isanshi shiakerina Samsungis tvis. Specialuri. Specialuri kabura. Da akudevs elementi da C-type ze gadamqvali ak da tenis tskap da jibebi magito kho jibebi magito jibebi ara aks mao ragi magito chirdeba ro tskap egreve da sada ak jibebi ara kho da aklia tko nu ekha tomi imis ara mara zarasi kho aks ara chorti oznaetis es vapshe vin ari amis biografia es vini kho ise sado ari tse gajedili es rome partia akvi am tips ata ata manjgaladze ond 1-10 modi tsavikitot misi biografia ara prosta amdenma arifeba twini gaburge 1-10 ata manjgaladze biografia kho mak upleba ai me var mokhalake damtavra sukhar kvernats sukhar kvernats magari roja gaish tavida daibada 1918 marts es datoet es kadri Tamtara Batumis Shotarusulis Sakhaltsepo Universiteti Samartatonos Speziolog. 18 marts. 2000 Zodiakoti ra gamodis? 2001 martshi iqo Sakartvelos Akhagazda Yuristi Asotsis Aqaris Filialis Yuristi. U klat tsavzageb. 2 da 4 tsnebshi 2004 tsnebshi Sagadvokato kompaniash SHPS Sandos Advokati. 2008 tsnebshi Sakartvelos Tavdatvis Samistos Resursi. A 2000 omobda bijo raginda. Ureras gaurantatun sakartvelos tavdats tavrobashi igos su. Ho. A 2012-2013 წლებში anu Mishas dros iqo sakhamtsipo rtsunebulis gubernatoris moadgile, vitse gubernatori Lachkhodi Yozgebet da a agi natsionali qopilo. Agi natsionali qopilo. Abamashi. Ja 2014-16 წლებში sakartvelos parlamentis stadgareshi mosamsakhule. Stadgareshi rashveboda uborniebs tsundavda tu rashveboda. Emaši. Kagaldebi mokondas, kserox. Emaši. Kseroxebi moitan uproso. Tsqali. Tsqali, tsqlis bidonebi mokonda. An sheileba ragat zan seriozul tsevda. Da mere ukve skrina. Avis aparatis menedjer. On menedjer. 2014-2017 inovatsiebis da ganvitarebis fondis proektebis menedjeri. Cho, gasagebi. Cho. Khoda ekhla vin ari? Vin ari da parlamenti. Ara, ara, martla Levova. Georgi Vashadze. So, okay. Chemi shetsa. So, pata, patush, vitsi chen sesaga. Qolaperi daisvene, tsaldi, zeda gamoitsvale, ekhla gaushvat Salome Samardashvili. Is rats utkhves sakartvelos khelisuflebas ari ro legitimurobis gvarze chatarebuli archevnebit fons ver gava. Amas ar miigebs saertashoriso tanamegobroba da mat shoris is ro 1 tslit adre archevnebamde daiqo ukve mzadeba saertashoriso ჩვენმა პარტნიორებმა მათ შორის EUTOS დელეგაციას დღეს სწორედ ამიტომ იყო ჩამოსული დიახრო ჩვენგან მოესმინა რა გამოწვევებია და ეს გამოწვევები ძალიან ბევრი ხო ნუ ეს ვაფშე არ არის დასაკომენტარე მე ხატია და კონოიზე გავუტ არა მე რა გამახსენდა იცი ბიჭო გუშინ კახიკავაძემ რო დაანონსა რომ რუსთაველის გამზირის რეაბილიტაცია მოხდებაო სადაც ეტაპობრივად დაიყოფა ჯერ შენობა ნაგებობები გამაგრდება კულტურული მემკვიდრეობა რაც არის და დანარჩენი ხო გზაც რა თქმა უნდა რეაბილიტირდება ამაზე ამ დებილმა ოპოზიციამ რა მოიფიქრა message box-ში არ ვიცი არჩევნების წინო უნდა თუ რა პროტესტის მუხტი ჩაკლანო და რუსთაველზე ვეღარ გამართოს აქციები მაგრამ ეს რა არის ანუ რა სწრაფად წავიდა ესე იგი message box-ში Viola von Kramon magam imas kna rakvia. Ar gaagato to reabilitatsia. Ara reabilitatsia o ras nishnavso. A, Viola von Kramon. Bicho, protestis is ho ar ario. Usaptkho protestis sipces to ara avizroebe, no? Bicho, ai khalakshi ras gavaketebt da rogor gavaketebt. Ano Viola sekitkhebi tro visvekitkhebi da dagot. Mere meore kho midis es ese iqo gazerili, anu qovel kho didi prospekti reabilitirdeba kho ase iqo. Chavchavadzeze ase ar tseretelze, mere vajabshavelats modis da zan magraketteba kho da nu
აუიცი. Ანუ ჩვენ უნდა ვკითხოთ ვიოლას. მელიქიშვილი გაკეთდა ხო? ა ვიოლას უნდა ვკითხოთ ეხლა? ხო. მოგიწევს რო შენ სახში რამე გააკეთებს? ამე. ვიოლამ რა თქვა? Ar adio, cargio, grupe de magii, dar arăt stugin, dar rogam, îți spun unde e. Da, violam pretenzia ca nați, da. Ai, magii, ar adio, politicul se ține. Da, da. Ho. Haide, de că noi de data asta ახალი კონფიგურაციები აუცილებელია ოპოზიციაში. წინააღმდეგ შემთხვევაში ქართული ოცნება და ნაციონალური მოძრაობა ხვდება მარტო საქართველოს პარლამენტში, რაც რეალურად არის ხელისუფლების ცვლილებისთვის ძალიან ცუდი. იმ შემთხვევაში თუ კონფიგურაცია იქნება ორ ცენტრ შორის არსებული სხვა ცენტრებით და ძლიერი ალტერნატივა და კონტრასტი, მე დარწმუნებული ვარ, რომ შეიძლება ვითარო. Და დარჩენილიყავ მე ნაციონალური მოძრაობაში. Კაცო რო ვერ აიტანე პიდეგანტროპის ხაბეს დიქტატურა. ისე სვეჟად არ გამოიყურება. ასეთ ხარტიას ჩვენ არ დაუშვებთ. არ მომეწონა არც მაკიაჟი, არც გამომეტყველება. ხაბეს დიქტატურა. მიშკი პადგაზამი მეგობრებო და ხატია მოდი ფორმაში და მე გაგიშვით. ხაბეს დიქტატურა აა ნერვიულა. ნუ პიდეგანტროპი. დაუღარა სახე ნაოჭები. Хатия იყო ძალიან ლამაზი გოგო. ეხაც ძალიან ლამაზი ქალბატონია. თუმცა რაღაცა ძალიან ძალიან სიმპათიური ქალბატონია. თავი მოიწეს, თავი მოიწეს. სიმპათიური ქალბატონია, მაგრამ აი ხო ხედავ ხაბე რას აკეთებს. ხო, ძირფასო ხატია, თავი მოიწეს, იგი მხოლოდ ამ შემთხვევაში გაგიშვებთ. Ну, ну დაუწევი ხაბეს და ну დაუწევი ამ პრობლემებს. პრობლემები შეგჭამშე. Шен цали თავისუფალ პალეტში. ბიჭო, ეხა კი ხუნოთ, მაგრამ რა ქუშულება ოპოზიციის გარეშე? იქნებ რაცო პრობლემა რა. მე მგონი ჩვენ უნდა გავაცოცხლოთ, აღარ დავცინოთ. ბიძინა იბანიშვილს პრეზიდენტს რო უყენებდა, რომ ოპოზიცია რატო არ გააკეთე? გახსოვს? და რატო არ აგებო, რომ წახვიდე და ჩვენ. ხო, რატო არ აგებ, ვერ გავი. შენ რატო არ აგებ? საკუთარ თავს რატო არ იჭერ? ხო, ხო. კარგი, შემო კარგი. დემიურგობას რო თხოვდნე, ხო. ხვალ შეხვდებით და ყველაფერი კარგად იქნება. ხვალ დიდ გადაცემაში, ხო? ხვალ დიდ გადაცემაში და ორ შაბათს კოსტი, კოში. Пока. Сам шабац უკვე სამნი და კოშ. ო. კარგად. კარგად.